მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, ოირა კარგი არკანია. Კარგად ავჩეხი და როგორი კარგი არკანი დაждდა. Წარმატების მომტანი, სწრაფი წარმატება. Აი ესეთი ინფორმაცია ნახეთ. Ხო, ესე იგი, ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე, როგორ ხედავთ, მოდით, აი უბრალოდ, როგორ ხედავთ ახლა თქვენ, ვინც მიყურებთ? Ვინც მიყურებთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო, თქვენს მომავალს, თქვენს ახლანდელ მდგომარეობას, ნახოთ თქვენ სულიერ მდგომარეობას, ფიზიკურ მდგომარეობას, იმ სივრცეს, რა სივრცეში იმყოფებით, როგორ ხედავთ. ნახოთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და ხანდახან პირდაპირი ჩართვებიც. Didi madloba visats ukve gamotserili gaqt aros arxi da vints ekhla itsert. Madlobt qvelas da vints stumris statusit khart shemosuli. Ese igi, rogor khedavt taro tken ekhla. Ak amoxvedit rvianis monetebtan ertat, ak chans mtsdeloba da tkeni aktivoba ragatsa sagitqtan dagavshirebit. Ragatsa mizani gaqt dasakhuli. Da, იცით რა არის, რაღაც საშუალებებს ეძებთ და ცდილობთ რომ მიაღწიოთ აი ამ თქვენ შანაფიქრს. Თქვენი მცდელობა ჩანს. Მცდელობა, აქტივობა, ხო, აქტივობაში ხო ხედავთ ეს ადამიანი, აქტივობა. Რომ რაღაც რამენაირად მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს, იცით? მართალია ცოტა ძნელია. ძნელია ეს ყველაფერი. Იმიტომ რომ რაღაცა პრობლემებთან არის დაკავშირებული. ბარიერებთან არის დაკავშირებული. თვითონ ეს სიტუაცია არის ისეთი, რომ ადვილად არ არის მიღწევადი თქვენთვის. Და იცით რა, პირობებიც არ გიწყობთ ხელს, თითქოს ხელშემწყობი სიტუაციებიც არ არის. Მოკლედ რთულია. რთულია მიღწევა რაღაც თქვენი აი ამ რაღაცა ჩანაფიქრის. Მაგრამ არის პერსპექტივა. Modit nakhot, ras tavaria survili aris. Survili aris da shesabamisat perspektivats aris. Aba nakhot erti. Ise akve vitqodi rom tazris mimart zurgit rato khart shekceuli. Tazarshi shedit da santeli daantet. Rom samparo dagekhmarot ai am sagittan dagavshirebit. Კარგით, მოდით ნახოთ აბა. Რამდენად მალე მიაღწევთ თქვენ ამ ჩანაფიქრს? Მიაღწევთ ამ ჩანაფიქრს. Კი ბატონო, ამ ჩანაფიქრს მიაღწევთ არა იმ დროში და იმ პერიოდში, როგორც თქვენ გაქვთ წარმოდგენილი, მაგრამ მაინც მიაღწევთ, გაჩვენოთ? Ცხრიანის თასებია მოვიდა თქვენი კმაყოფილება. თქვენი ემოციური კმაყოფილება, მაგრამ მეტი რო გინდათ კიდევ? Რაღაცა მეტი გინდათ კიდევ? Ბოლომდე კმაყოფილი არ ხართ, ეს საერთოდ ადამიანის ბუნება არის ესეთი, რომ ყოველთვის უნდა კიდევ მეტი, მეტი და მეტი. Ვნახოთ აბა, ამ ადამიანისთვის პრიორიტეტი არის უფრო მატერიალური ცხოვრება, ხორციელი და მატერიალური საკითხები. თქვენთვის, ანუ ვინც მიყურებთ და ვისაც გენიშნებათ ახლა ეს ინფორმაცია, ყველაზე არ რეზონირდება, რა თქმა უნდა. Ვნახოთ აბა, შემდეგ როგორ განვითარდება ეს სიტუაცია. Ну, ეს მიღწეული სიტუაცია თქვენ გაძლევთ იმის საშუალებას და იმის პირობებს, რომ თავი შეიქციოთ რაღაცა გართობებით. Ხო, რაღაცა პერიოდი იქნებით გართობებში. Აქ თითქოს გზა ჩანს. Შეიძლება საზღვარგარეთ წახვიდეთ. Ну, рагаца ესეთი ემოციებთან დაკავშირებული, გრძნობებთან დაკავშირებული, მოკლედ გართობა. გართობა და დროსტარება. Ამის უფლებას აძლევთ თქვენს თავს, კი ბატონო. გასაგებია ეს უკვე. თქვენი ნება. Ვნახოთ აბა. Რას მოგიტანთ აბა ეს კეთილდღეობა, რომლისთვისაც მიგიღწევიათ? Რას მოგიტანთ? Ნახეთ ახლა რა ხდება, ძალიან საინტერესო სიტუაცია. თითქოს
თქვენში არის რაღაცა ქველმოქმედიც. Თქვენ გინდათ რომ ვიღაცას დაეხმაროთ. Ამ შემთხვევაში ქალბატონია. Ქალბატონს გინდათ რომ დაეხმაროთ, გვერდით დაუდგეთ. Მე მგონი სავარაუდოდ ეს მამაკაცისთვის არის ეს გაშლა. Იმიტომ რომ აქ მამაკაცი ფიგურირებს, იცით, 1 2 3 4 მამაკაცია ეს. Ამ მამაკაც სურს რომ ქალბატონს დაუდგეს გვერდით. Და გაიყვანოს სამშვიდობოს. Ai sulit da gulit unda ro da ekhmaros. Magram jer amistvis saqiroa mastan saubari. Ai dialogi. Dialogi romelits arts iseti mshvidobiani ar ikneba, imitoro orive mkhare ragatsas tavisas amtkitseps. Es ar ikneba iseti agresiuli laparaki, es ikneba უფრო რაღაცების მткиცება ერთმანეთისთვის. მткиცება და იმედია რომ რაღაც ჭეშმარიტებამდე მიხვალთ. Აბა ვნახოთ ჭეშმარიტება ამ დიალოგში. Კი ბატონო. Ნახეთ რა მოვიდა. თქვენ ორნი შვიდობიანად, თქვენ და ის. Ну ძალიან კარგი ინფორმაცია. Ზოგი მეუბნება რომ დავიბენიო, ხან ისეთ ინფორმაციას ამბობთ, ხან ასეთ ინფორმაციასო. Ერთგანო გვაშორებო, სხვა შეყვარებულთან რომ მეორგანო გვაკავშირებო და გვარიგებო და აი ამ ადამიანების გასაგონად ვიტყვი რომ ხალხო, ყველა ვიდეოს ნუყურებთ. Იმიტომ რომ სხვადასხვა ინფორმაცია მოდის. Სულ ერთი და იგივეს ხომ არ ვიტყვი? Შეიძლება ერთ ვიდეოში იყოს შერიგება, მეორე ვიდეოში იყოს ამპირონების წასვლა თქვენი ცხოვრებიდან. ამიტომ თქვენს ახლა შეიძლება გაორება მოხდეს თქვენში, ხან ისე, ხან ასე, რა ხდება. ეს ხომ არ არის პერსონალური გაშლა, ეს არ დაგავიწყდეთ. იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. პერსონალურად აროს გაშლის დროს სულ სხვა არის. Როცა ინდივიდუალურად ადამიანის ხმა გესმის, ეკითხები, ჩაკითხები ხდება ტაროსთან, მეც ვეკითხები, ისიც ეკითხება. აი ეს არის უფრო ნამდვილი. Სად საჯარო გაშლა და სად პერსონალური. ამიტომ ნუ გიქვირთ რომ ხან ერთი ინფორმაცია ამოდის, ხან მეორე ინფორმაცია ამოდის, შეიძლება ვიღაცაში ამან გაღიზიანება გამოიწვიოს. ხან ისია და ხან ასე. ამიტომ ნუ უყურებთ ყველას. გადადით სხვაგან სხვა არხზე, სხვას უყურეთ. Მოკლედ. Როგორი მომავალი გელოდება და აბა ვნახოთ. ეხლა ვისაც გენიშნათ აი ეს აწმყო. აბა ვნახოთ ეხლა მათვის მომავალი. მათვის მომავალი როგორ ჩანს? თქვენთვის ანუ მომავალი. კარგი მომავალი ჩანს, კარგი. ფიდობიანი, კარგი. სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ თქვენ იმხელა წარმატება გელოდებათ რომ აი სხვა ადამიანი მაგალითად ამ წარმატებით დაიკარგებოდა იცით საკუთარ თავში და დაიბნეოდა და თავში აუვარდებოდა, გაამაყდებოდა, გამეტიჩრდებოდა და გზიდან აცდებოდა, მაგრამ თქვენ არა, თქვენ ქველმოქმედი ხართ. თქვენთანაც კიდევ ნახეთ სხვა დგას თქვენს გვერდით ნახეთ. Და სხვა ადამიანები ზეიმობენ თითქოს თქვენს ბედნიერებას. Მოგეთ შვიდობა და სიკეთე ჩანს თქვენკენ. ვისაც, რა ვიცი, მიესადაგა, ვისაც მიესადაგა ახლა ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ ერთი მიმდინარე წელს როგორ ხედავთ თქვენ, მიმდინარე წელს. მიმდინარე წელს. Ну, მიმდინარე წელს ახლა სულ დალხენილი ადამიანი არ არსებობს, ხო? ყოველთვის რომ დალხენილი იყოს და ბედნიერებაში. ჩანს აქ რაღაცა სიტუაცია, სიყვარულთან დაკავშირებით. Არის რაღაცა სიტუაციები, როცა ამოვიდა ხმლები. ხმლები ეს არის რაღაც ცოტა გამოუვალი მდგომარეობა, გამოუვალი სიტუაცია არის. აბა ნახოთ აქედან. კი ბატონო, გამოდიხართ აქედან მშვიდობიანად. აი ჩანხათ აი ასეთნაირად, თასების მეფე. Tasebis mepe, mepea. Ez gashla ekhepa upro mamakatseps.
Ama cățebo, pretenția roga cu tare rom să cu două rotro rato cățebi sus arfșli taros. Ai tvito namovi da mama cățe informația. Vervo argop. Ezar ari calis. Ezari mama cățis. Tu înxartes. Căznobevși. Tu rame problema aris. Am problema st knit tu în tvito. Tore ise problema tu în argacut. Tovrbași. Ai problema romelic modis tu în tan. Tkven tviton khmrit am problemas. Tkven tviton. Tore ise chanxart nakhet rogori zarmatebuli, zlieri, tkitse. Ai zeti. Edat. Iqurebit ragatsa zarmatebisken momavlidan ragatsa zarmateba modis kargi, karieruli, finansuri zarmateba. Abav nahot erti shevekitkhot qvelas sjirdeba da qvelas unda siqvaruli qvelas absoluturat bunebashi tseridan daqebuli adamianit damtavrebuli nahot siqvarulshi rogor gagimartlebt tken mamakatsebisvis ratkma unda to tavidan bolone mamakatsis aris es gashla daros gashla Siguarutan da kavshirebit chanxart zalyan emotsiurat, zalyan gznobiaret, zalyan sensitiuri khart. Zalyan gultan migakt. Gadajarbebulia es ukve. Shekhvedrasdan dakavshirebit dardi chans. Magram chans main shekhvedra. Am shekhvedrasdan dakavshirebit nakhit rogor gznobt tavs, gorts zlieri, ragats shekhvedra romelits mogtsemt imets. Მოგცემთ რწმენას, რომ ისე იქნება, როგორც თქვენ გსურთ. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ზუსტად ესე ასრულდება ყველაფერი. გესმით. Მაგრამ მაინც კარგია, ხო, რაღაც აი ესეთი ინფორმაციის მოსმენა. რაღაც რწმენით განიმწვალება ადამიანი და უკვე ერთგვარ დაპროგრამება ხდება. Მოკლედ შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ინფორმაცია თუ ეს ორი არგანი შეინახოთ. Აი ასეთი იყო თქვენთვის პასუხი. Და ვისაუბრეთ რაზე? Ну რაღაც ისე ზოგადად ვისაუბრეთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა და როგორ იქნებით მომავალში. Არ დამეკონკრეტებია, არც სქემა არ ყოფილა. წინასწარ არ დამიგეგმია რაფერი, სპონტანურად წამოვიდა. Შეკითხები და ასეთივე ინფორმაცია ამოვიდა. Მამაკაცებისთვის არ ვაპირებდი მამაკაცებისთვის აროს გაშლა, მაგრამ თვითონ წამოვიდა. Რომ მამაკაცისთვის უნდა ყოფილიყო ეს ინფორმაცია, ამიტომ რომ ქალი არ ჩანდა ფაქტიურად. Მარტო ბოლოში ჩანდა, რომელი არგანი იყო. Ბოლოში გამოჩნდა, აი გამოჩნდა ბოლოში ქალბატონი. Შეხვედრასთან დაკავშირებით. Martu a camuțindă. Gamoxatet tkveni madlireba videos kamo da like-et, da atsqapet. Tvitoli tkveni moțoneba mishnolovania pirveli rikshi tkventvis, chemtvis rogorc samotivatsiot, tarostvis da taros arxis zarmateba ganvitarebistvis. Rats shekheba personalurat taros kartis garxlis suratatvis, shegaxserebt chems telefonis nomers. 599577343. Vimeoreb 599577343. Damireke damimesijet davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shekitkhvebze tkvenive chartulobit. Agretve gamoitsere taros arxi, rom ar gamokchet ai eseti taro sajaro gashlebi. Minda gisurot jamtveloba, bednireba, kargat qopna da iseti momavali khonodet, rogorc tkvens guls gaekhardeba. Momavlot shekhvedramde.